დავით დავითაძე. დაბადებული 22 წლის 9 მარტს. პროფესიით პედაგოგი. ყოველდღიურად თუ მასწავლებელი არ ემზადება გაკვეთილისათვის, იმას რა განათლებაც არ უნდა ჰქონდეს, მისი გაკვეთილი იქნება ნული. ბავშვობაში ვსწავლობდი ტბეთში, მაგრამ მე მამაჩემმა განუცხადა დედაჩემს, რომ უფროს შვილს ვასწავლოთ და უმცროსი სახლში დავედოთ. ამიტომ მე 27 წლამდე სკოლაში არ გავუშვილე ვარ. და საკმაოდ ასაკიანი დაიწყე მამაჩემი, რომ დააპატიმრეს იმ წელსაც სწავლა. დავამთავრე 7 კლასი მაღალი ნიშნებით, ხუთიებით. და პლუს ამას მუშაობდი კოლმეურნეობაშიც გაკვეთილების შემდეგ. აქ დავიწყე პესასალებელში მუშაობა. პესასალებელი ძალიან ძლიერი იყო სკოლა, მასწავლებლები მოდიოდნენ. ხოდა აქ ვიმუშავე 60 წლამდე. 52 წლიდან, 52-ში დავამთავრე. და ჩემი სიცოცხლე პედაგოგიურ დარგს გავატარე. ამ დარგში მაგ მიღებული მრავალი ჯილდო. დამსახურების წოდება. განათლება ადამიანს ადამიანურად აქცევს. როგორც ჟანჟაკ რუსო ამბობს, ადამიანი უნდა იყოს ადამიანური. განათლება ცხოვრებას გიჩვენებს და ყოველთვის ყველგან გამარჯვებულია მოხვა. წიგნი უნდა გიყვარდეს შვილივით. ახლა მაგალითად თანამედროვე ვითარებაში, რომ მარტო ინტერნეტს და იმაზე გადაყოლილი არიან, მაი ბევრ საფეს არ მიცემს ადამიანს. ადამიანს თავისი მომავალი რომ ჰქონდეს, სიგნიერი უნდა იყოს. სიყვარული ყველაფრის უნდა ჰქონდეს ადამიანს. უსიყვარულო სიცოცხლე არ არსებობს. უსიყვარულო ადამიანი ვერ წარმომიდგენია. ხუთი შვილი მყავს. მათაც იცოდნენ, რომ სწავლის გარეშე არაფერი მომავალი არ ექნებოდათ. მე ჩემ მდგომარეობები რაცაა, იმას შრომით ვივიწყებ. მე წიგნებთან ერთად, მუშაობასთან ერთად, ფიზიკურად შრომდი თავისუფალ დროს ყოველთვის. ბეშუმში მამაჩემის აგებული სახლი ძველი სახლია და ახალი სახლი უნდა დაუდგა იქ. ამ ხნის კაცმა და გაოცებულია ქვეყანა. აქ მთელი ხოლო გაოცებულია. რომ რა დროის შენი მშენებლობაო. თავიდანვე ტყვებასაც ძალიან ყურადღებას ვაქცევთ. რა უარ ახლა. ძირითადად ვიკვებობოდი ბოსნეულით და ძის ნაწარმით. ახლაც ისევე. რა ვიცი, მე ახლა გინდა გაიკვირდეთ და არასოდეს არ მიფიქრია მოუკვდები მეტი. და არც ახლა მე არე მოგუშ. სიგნიზი საერთოდ მე არაფრად არ მიმაჩნია, იმიტომ მას ვერ გაექცევა ადამიანი. და ის გულში არ გულთან არ ნამიიდა.
მე ფიქრობ, რომ რაც ხაჭიდეო, ბევრი რაღაცა გავაკეთე. ო, ამაშია საქმე.